ამზე წოლამ არაფერი ვერ გამოიღო, გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ასე თქვა ანადგურებდნენ, ვერანაირი შედეგი ვერ გამოიღო და შემდეგ უკვე მოიფიქრეს ესეთი რამ, რომ დაავალა ალექსანდრე მუხაძემ ამ პატიმრებს, რომ უნდა ეთამაშა ბესოხარძიანს საკანში, ვითომ ეგრეთ წოდებული მაზიანი, მოგეხსენებათ ახლა იმ დროინდელ ციხეში ჯერ მამაჩემს რა ეთამაშებოდა, ახლა კარგად იცოდა რის გამოც იყო შიგნით და რაც ხდებოდა და რა ეთამაშებოდა ახლა საკანში და მით უმეტეს ვინ გაბედავდა იმ დროის გდანის ციხეში ამ თამაშს, ხო? ისეთი რეჟიმი ჰქონდათ დამყარებული, რადიოს ვერ თავდნენ პატიმრები ელემენტარულს და ასე თქვათ მოუგონეს და მოუწყვეს თამაში. ეს თამაში შედგა დიდი ხნის, ასე ვთქვათ, ძალდატანების შემდეგ, იმიტომ რომ ბესოხარძიანი ამაზე არ თანხმდებოდა, მას ორი პატიმარი ეჯდა, ერთი თითქოს ვითომ მისიანი იყო და ნუ რა მოხდაო, ეხლა გავერთოთო რა ვითამაშოთო რა საკანში ვართო, ეხლა მაინც ამდენი წელი, ბოლო-ბოლო დაითანხმეს ამ ზემატყებით და ზეწოლით, რომ ითამაშეს და ესეთ რამეზე შეთანხმდნენ, რომ როდესაც გავალთ გარეთ თავისუფლებაზე ციხიდან, რესტორანში დავპატიჟებთ ერთმანეთს. წაგებული პირი დაპატიჟებს მოგებულს რესტორანში. ეს იყო შეთანხმება და ითამაშეს. ეს უკვე შემდეგ სათავისოდ გამოიყენეს თავისი ჭკუით. მუხაძე უკვე აქ ჩაერთო მუხაძის მოადგილე, თუ არ ვწდები, ალექსანდრე ჯანჯღავა, მისი მოადგილე იყო დანისციხის დირექტორის და ესეთი რამე, ასე ვთქვათ, გაითამაშეს, რომ მოკლედ დაიწყე ხა შენ საუბარი იმაზე, რომ ეს როგორც დაპატიჟება კი არ მოგიგია, ამ პატიმარს უთხრეს. მოიგე როგორც რესტორანი, როგორც ობიექტი. ანუ ყველაფერს შვებოდნენ იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, კუსპამდე მისულიყვნენ. ეს რესტორანი, ეს ობიექტი, ანუ აქეთკენ მიყავდათ ეს ყველაფერი და ბოლო-ბოლო რაღაცა მოიფიქრეს, რომ ვითომ ქურდული სამყარო იყო ჩართული, ვითომ ქურდებთან წერილი უნდა წასულიყო, რომ ეს დავა მოეგვარებინათ, იმიტომ რომ მამაჩემს, რომ ასე ვთქვათ, წაუყენეს ესეთი ეგრეთ წოდებული პრეტენზია, რომ თქვენ ეს უნდა ჩაებარებინა მას, ის არ იყო ამაზე თანახმა, საერთოდ სხვა რამეზე ესაუბრებოდნენ და წავიდა უკვე ამ ვითომ ქურდულ სამყაროსთან ამის გარჩევა და რაღაცა წერილები დაწერეს, ვითომ მამაჩემსაც რაღაცები დააწერინეს, ვითომ ის და მოკლედ ესე მოხდა, რომ ვითომ ქურდულმა სამყარომ გადაწყვიტა, შეაფასა ეს რესტორანი $800,000 და მამაჩემი ამაზეც გაყვა, კი ბატონო, თუ თვლით, რომ $800,000 სადმე მაქვს, რესტორანი მაქვს, სადმე უბრალოდ ვინმესთან მისაცემი, მამაჩემს მაშინ ჰქონდა ამის საშუალება და კი ბატონო, ამ რესტორანს მე გადმოგიფორმებთ. ეს არ მოეწონათ ეხლა, რა თუნდოდათ ეხლა რაღაცა რესტორანი, ხო, კუსპაზე იყო აქ საუბარი და ეხლა რაღაც რესტორნის გადაფორმება ნამდვილად არ უნდათ მათ და მიხვდა ეხლა ალექსანდრე მუხაძეც, რომ რაღაცა ისე საქმეს ვერ უსრულებდნენ ეს პატიმრები ბოლომდე. ან ბესოხარძიანი ჭკუით ჯობნიდათ მათ და ალბათ არ ვიცი ხა რომელი იყო. ძალიან ეს პატიმრებიც თავიანთ წნეხში იყვნენ, როგორი ხა რო გემუქრებიან გაუპატიურებით, თუ ამას არ გააკეთებ, ესე მოგექცევით, ისე მოგექცევით და მოკლედ ერთი შეხვედრა იყო, ეგრეთ წოდებულ მოსაცდელ ოთახში ციხეში, სადაც უკვე ალექსანდრე მუხაძე თვითონ ჩაერთო ამ სიტუაციებში, იმიტომ რომ უკვე უდესიანის დავალებით თქვენ მიხვდნენ, რომ არაფერი არ იცვლებოდა, რესტორანი უნდა და რესტორანს თავაზობდნენ, ანუ უსტვამდე არ მიდიოდა საქმე და ესე უთხრეს, რომ შენი ეგრეთ წოდებული მაზიანი, ეს მისატანი $800,000 გადაიბარა გიორგი უდესიანმა. ის მოგიგვარებს ამ პრობლემას და მისი ადვოკატი შემოვა და დანარჩენს გაიგებ.